გამარჯობა ყველას! დღეს გაგაცნობთ Brawl Stars-ის ყველაზე საინტერესო ინფორმაციებს, პერსონაჟებს, რეჟიმებს, საიდუმლოებსა და ყველაფერს, რაც ამ თამაშს ასეთ მაგარ ხიფლს სცემს. თუ Brawl Stars თამაშობ, ეს ვიდეო შენთვისაა. Brawl Stars არის ძალიან სახალხო დინამიკური თამაში. მას ხშირად ტელეფონებზე თამაშობენ. Brawl Stars შეიქმნა Supercell-ის მიერ 2018 წელს და დღემდე რჩება პოპულარულ შემოქმედ თამაშად. მას უყვარს ბავშვებსაც და უფროსებსაც. Brawl Stars-ში მოთამაშე მართავს პერსონაჟს, ბრაულერს. თითოეულ ბრაულერს აქვს სუსტი დარტყმა, ძალიან ძლიერი სუპერი, ორი ცალი სტარტინგ პოინტერი, ჰაიპერჩარჯერი, გეარები, დამატებითი თვისებები. თამაში მთლიანად დაფუძნებულია სწრაფ ბრძოლაზე, სადაც ორი გუნდი ეჯიბრება ერთმანეთს სხვადასხვა რეჟიმში. თამაშების რეჟიმები არის: ჯემგრაბი 3-3-ზე. ყუთიდან გამოდის ლურჯი კრისტალები. გუნდმა უნდა შეაგროვოს 10 კრისტალი მაინც და 15 წამი უნდა შეინახოს. ვინც შეინახავს, ის იგებს. არის შოუდაუნი, სოლო, დუო და ტრიო ბათლ როიალ რეჟიმია. ვინც ბოლო გადარჩება, ის არის გამარჯვებული. ასევე არის ფავერ ქუქულები, რაც უფრო ბევრს აიღებ, მით უფრო გაძლიერდები. ბრაულ ბოლი 3-3-ზე. ფეხბურთის მსგავსი რეჟიმი. პირველი ვინც ორ გოლს გაიტანს, ის არის გამარჯვებული. Brawl Stars-ს ჰყავს 70-ზე მეტი პერსონაჟი, ისინი იყოფა კლასებად: დემეიჯ დილერი, ასასინი, კონტროლერი და სუფლანტი, რომელიც მეგობრებს ეხმარება. ბრაულერები მოიპოვება ბოქსებიდან, სტარ დროპებიდან, სტარტ როადიდან, ასევე სეზონური პასიდან, რომელიც ყოველთვიურად რესეტდება. Brawl Stars-ი ერთ-ერთი ყველაზე ხშირად განახლებადი თამაშია. Supercell-ი ამატებს ახალ ბრაულერებს, ახალ რეჟიმებს, სკინებს, ახალ გარემოებებს და ასე შემდეგ. თამაშში არის ქოინები გაუმჯობესებისათვის, გემები, ყიდულობს სკინებსა და პასებს, კრედიტები, ბრაულერების ამოსაგდებლად სტარ დროპიდან. სტარ დროპი ასევე არის ყუთი, რომლიდანაც აგდებ ბრაულერებს, ჩრომა კრედიტები ქრომატიკული ბრაულერების ამოსაგდებად, ბლინქსები კოსმეტიკური ნივთებისთვის. სისტემა დროთა განმავლობაში შეიცვალა, რათა უფრო გამარტივებული გამხდარიყო. Brawl Stars-ის პოპულარობის მიზეზი არის, რადგან ერთი მატჩი ერთწუთიანია და ძალიან სწრაფია. მეგობრებთან თამაში ძალიან ადვილია, ბევრი პერსონაჟი და ბევრი უნარი არის. მუდმივად განახლდება თამაში, სკინები ძალიან ლამაზია და ძალიან ბევრ რამეს ამატებენ. თამაშების ბევრნაირი სტილი არსებობს, მაგრამ მე ჩამოგითვლით რამდენიმეს. აგრესიული მოთამაშე, მიდიხარ შეტევაზე. პასივის მოთამაშე, ჩუმად აგროვებ ფავერ ქუბებს. კონტროლ მოთამაშე, მინდორზე დომინირებ. სნაიპერ მოთამაშე, შორიდან აზიანებ. თითოეულ ბრაულერს სხვა სტილი მოითხოვს. Brawl Stars-ის პოპულარობის მიზეზი არის, რადგან ერთი მატჩი ერთწუთიანია და ძალიან სწრაფია. მეგობრებთან თამაში ძალიან ადვილია, ბევრი პერსონაჟი და ბევრი უნარი არის. მუდმივად განახლდება თამაში, სკინები ძალიან ლამაზია და ძალიან ბევრ რამეს ამატებენ. Brawl Stars-ი არის თამაში, რომელიც არასოდეს ბეზრდება მოთამაშეებს. ახალს ყოველ თვეში ამატებენ. ბრძოლები სწრაფია, პერსონაჟები განსხვავებული და ყველაზე მთავარია, თამაში მარტივად გასართობია როგორც ბავშვებისთვის, ასევე უფროსებისთვის. ეხლა კი დაგემშვიდობებით. გთხოვთ დაგვიწერეთ კომენტარებში რა გადავიღოთ შემდეგში. დაფოლოვება არ დაგავიწყდეს.